ქენი აზრით რატო გადადიან ისინი ქართული ოცნებიდან ბურჯანის პარტიაში? მე იმედი მაქვს ქართული ოცნების ჯერა მომავლის და ვიმედოვნებ რომ უკეთესი ცხოვრება მოგვივა, ყველაფერი შეიცვლება და ყველაფერი წინსვლა გვექნება. და იმ ადამიანებზე რა სიტყვით ვინც გადავიდა? არაფერს ვერ გიტყვი, მათი აზრი არც. ყველას თავისი აზრი, ყველას თავისი მოსაზრება. მე ახლა მაგათ ვერ გამოჩი საიმისოთ რომ რატო გადავიდა. ესე იგი, ესე ჩათვალეს, მაგრამ მე მიმაჩნია ისინი არასორ პოზიციაზე. რო არასორ საკეთები. თუ იყვნენ ერთ ადგილას, მე სხვაგან გადადიან, მაშინ რომ დაასაბუტონ, რატო მიდიე. მე ვერც ერთის დასაბუთება ვერ ამახე და ვერ მოვისმინე. ისინი ასაბუთებენ, რომ ქართულ მოოცნებამ იმედები ვერ გაუმართლათ. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, ქართული ოცნება ორ ხელისუფლებიან იმის დროს. როცა ყველა იმაზე თითქმის ყველა კანონზე ვეტო ედებოდა პრეზიდენტისაგან. აი რა როგორ შეიძლებოდა მაგ დროს აი ესეთ ყველაფერი სიმის სასრულება რაც კი ჩაფიქრებული იყო. ამიტომ ცოტა ხანი უნდა მოვითმინოთ იმას საპრეზიდენტო არჩევნები ჩაიაროს. აი მერე თუ არ გაამართლეს უკვე მერე უკვე სხვა საკითხია მერე ამის შემდეგ. რა ზოგადად ალბათ არ არის საჭირო ალბათ ოცნება არის ვარ და ალბათ უკეთესი იქნება ბურჯანაძე არ ვიცი. იმედები ვერ გაამართლა ოცნება ქართულმა ოცნებამ. და იმიტომ გადაიცხარ ბურჯანაძის პარტიაში. და ბურჯანაძის პარტიაში როგორ თუ გაამართლებს იმედებს? ვერ გეტყვი ხალხისთვის არავინ არ არის. ხალხის იმედებს ვერ არავინ არ ამართლებს. ალბათ მაგიტომ გადადიან რომ იმედებს ვერ ამართლებენ. ან უმეტეს რა ვიცი, ალბათ არავინ არ იქნება ამ ქვეყანაზე ისეთი რომ ხალხს გვერდში დაუტყენ და თქვენ თუ გაგიმართლათ იმედები ქართულმა ოცნებამ? ვერ ვიტყვი რომ არა თქვა, ხლა ბევრამეში გააკეთა რაღაც, მაგრამ რა ვიცი, ხლა ვერავისე ვერ ვიტყვი, ხო ყველა იბძვის სკამისთვის და ფულისთვის და თუ რა ვიცი. ქართული ოცნებიდან გადადიან ბურჯანაძის პარტიაში, თქვენი აზრით რატო გადადიან? გადადიან, იმიტომ რომ ქართულმა ოცნებამ არ შეასრულა არც ერთი თავის დანაპირები. როგორც ცხოვრობდა ხალხი ღარიბულად და გაჭირვებულად, იმაზე უარეს დღეში ჩავარდნენ. ამიტომ გადადიან იმ რწმენით, რომ შეიძლება ბურჯანაძე კიდე რაღაც გააკეთოს. უბრალოდ იმედით, მეტი არაფერი. ან აიდა არ მაინტერესებს არც ქართული ოცნების ხალხი, არც ბურჯანაძის ხალხი, არც იქით გადამსვლელი, არც გადმომსვლელი რა. ხო იმას ელოდებოდნენ, რომ ბიძინა ბაყუთებით მოვიდა და მაგათ ჯიბეებში ჩაულაგებდა და ამის იმედი ჰქონდათ. ნინო ბურჯანაძე ფულს ჩაუდებს უიმეს ჯიბეში. ოდა არუდეთ. გაინძერი, გაიგე, უბრალოდ სიტყვის თავისუფლება ქონდეს ადამიანს, თორე გაინძრეს და იშრომოს და ეკნება.